Reforme bi საქართველოს და საფინანსო ინსტიტუტების შეფასებები. Როგორ აფასებს საქართველოს მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და რა რეკომენდაციები აქვს ორგანიზაციას? Ნახეთ ბიზნეს პარტნიორში. Შრომის ბაზარი მცირდება, რატომ იკლებს ვაკანსიების რაოდენობა ქვეყანაში და რა მოლოდინი აქვთ სპეციალისტებს? Რომელ პროფესიებზე ნარჩუნდება მაღალი მოთხოვნა? Figurul Israeli, cuela de sana haobrivi da popularul sporti, romansat sulu prometi momhmare belihaps. Vinstum robschinul ismoidans, dar am denat ganuitare bulia sa cartoloși sportis e saheoba, urslat business partnerși. გამარჯობა, უყურებთ ბიზნეს პარტნიორს, ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებს. Კოლეგებთან ერთად მე ნიკა მუკბანიანი გაგაცნობთ. Საქართველოს რეფორმებით ყოველთვის იყო რეგიონში მოწინავე ქვეყანა. Ამის შესახებ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონული დირექტორი აცხადებს. IBRD საქართველოს მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებსა და ზრდის დინამიკას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ ბოლო წლებში საქართველოს ეკონომიკური ზრდის დინამიკა შთამბეჭდავია. Organizația ქვეყანაში ზრდის კიდევ უფრო დასაჩქარებლად განსაკუთრებით მნიშვნელოვნად შუა დერეფნის პროექტს განიხილავს. Რა გამოწვევებს ხედავს IBRD რეგიონსა და საქართველოში? IBRD-ის რეგიონულ დირექტორს კავკასიაში ეკა გაზდელიანი ესაუბრა, რომელიც ახლა უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწვის. ეკა, მოგესალმები და აგისმოთ. მოგესალმები ნიკა, როგორც მოგეხსენება, ორგანიზაციას ახალი დირექტორი ჰყავს და IBRD-ის რეგიონული დირექტორი ჩვენ საუბარში ამბობს, რომ ორგანიზაციის სურვილია მხარი დაუჭიროს შუა დარეფნის პროექტს, მის კაპიტალიზაციას, რადგან ეს პროექტი საქართველოს მოიაზრებს როგორც ცენტრალურ მოთამაშეს და დამაკავშირებელს ევროპასა და აზიის ქვეყნებს შორის. შესაბამისად, თუ ის გამოწვევები გადაიჭრება, რაც ამ დარეფანშია შექმნილი, IBRD რომ გადაზიდვები კიდევ უფრო გამარტივდება და უფრო ხელშემწყობი გახდება ეს დერეფანი სამომავლო ზრდისთვის. კერძო სექტორის განვითარების მიმართულების მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას ასევე IBRD-ის ახალი დირექტორი კავკასიაში და ხაზს უსვამს იმას, რომ ორგანიზაციის ძირითადი მანდატი საქართველოსა და სხვა ქვეყნებში კერძო სექტორის მხარდაჭერა, ხოლო ამ პროცესში განსაკუთრებული მნიშვნელობა ევროკავშირთან დაახლოების პროცესს აქვს, რასაც თავის მხრივ ხაზს უჭერს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი საქართველოში. ჩვენ მეტწილად ვართ კერძო სექტორის განვითარების მიმართულებით მომუშავე ინსტიტუცია და ჩვენი ოპერირება ქვეყანაში ძირითადად ამას უკავშირდება. Თუმცა ჩვენ მივყვებით მთავრობის ხედვას და გსურს მხარი დაუჭიროთ ევროკავშირთან დაახლოების პროცესს ინვესტიციებით და ტექნიკური დახმარებით. ასევე გსურს იმპულსი მივცეთ შუა დერეფნის კაპიტალიზაციას, რაც საქართველოს მოიაზრებს როგორც მნიშვნელოვან მოთამაშეს, რომელიც აკავშირებს რეგიონის სხვადასხვა ქვეყანას აზიასა და ევროპაში, ხოლო საქართველო ცენტრ ალური ქვეყანაა მათ შორის. ამ მიმართულებით სამომავლო განვითარება საქართველოს ბევრ სარგებელს მოუტანს. დერეფანში გამოწვევები მოიცავს სარეგულაციო ნაწილს, ტრანსსასაზღვრო კვეთას, უკეთეს კოორდინაციას იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც შუა დერეფნის მონაწილეები არიან. დერეფანში გადაზიდვებისას რამდენიმე ძაბრი წარმოიქმნება, რაც უნდა აღმოიფხვრას, თუ ეს საკითხები გადაწყდება. ეს ასევე აისახება ბიზნეს კლიმატზეც. ის გახდება უფრო რბილი და უფრო ხელშემწყობი სამომავლო ზრდისთვის. ეს დინამიკური სამყაროა. ჩვენი შეფასება საქართველოს მიმართ ყოველთვის იყო როგორც რეგიონში მოწინავე ქვეყანა რეფორმებით კავკასიაში. IBRD 38 ქვეყანაში ოპერირებს და ბევრ შემთხვევაში საქართველო ყოფილა მაგალითი და გვითქვამს. საქართველომ ასე გააკეთა და მოდი იგივე გააკეთეთ აქაც სხვა ქვეყნებში. ასე რომ მე ძალიან ვამაყობ რომ საქართველოში ვარ. Ეგა, ბოლო პერიოდში არაერთი ინდექსი გამოქვეყნდა, რომლის მიხედვითაც საქართველო არის მოწინავე პოზიციაზე სხვადასხვა მიმართულებით. საინტერესოა IBRD როგორ აფასებს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას და როგორია პროგნოზები ეკონომიკური ზრდის მიმართ. ნიკა, IBRD წელს საქართველოში 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. აღსანიშნავია, რომ ზრდის პროგნოზ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა გასული წლის სექტემბერში გადახედა შემცირების მიმართულებით, ნაცვლად 5.3%-ისა, ბოლო პროგნოზი 4.5%-ია. შედარებისთვის გეტყვით, რომ საქართველოს მთავრობა წელს 5.2%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება, თუმცა IBRD განმარტავს, რომ კორექტირება ძირითადად მაღალი საბაზო ეფექტის შედეგია. მთლიანობაში ორგანიზაცია დადებითად აფასებს საქართველოს მაკროეკონომიკურ ტენდენციებს, ზრდის ტემპს, ინფლაციის მაჩვენებლებს და მიიჩნევს, რომ საქართველო საინვესტიციოდაც მიმზიდველი ქვეყანაა და ასევე ერთ-ერთი ლიდერია რეგიონში რეფორმების თვალსაზრისით.
ჩვენ საქართველოს მაკროეკონომიკური შესრულების მონიტორინგს ვატარებთ. საკმაოდ შთამბეჭდავია საქართველოს ეკონომიკის მდგრადობა. ძალიან კარგი შედეგია მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ზე მაღალი ზრდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ეს ტრენდი გრძელდება. ინფლაცია დღესდღეობით საკმაოდ დაბალია, ადგილობრივი ვალუტა კი საკმაოდ კარგ ნიშნულზეა მყარ უცხოურ ვალუტებთან მიმართებით. ეს ყველაფერი კარგად გამოიყურება. მიმაჩნია, რომ საქართველო ძალიან მიმზიდველი საინვესტიციო მიმართულებაა და ამას ხას უსვამს მსოფლიო ბანკი და საფინანსო ინსტიტუტები. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფებით ჩვენი 50 კაციანი ოფისით. ჩვენ მოწოდებული ვართ მხარი დავუჭიროთ საქართველოს უცხოური ინვესტიციების მოზიდვაში. IBRD საქართველოში 30 წელზე მეტია ოპერირებს და ამ დროისთვის 286 პროექტს ახორციელებს, რაც ჯამურად 5 მილიონ ევრომდე ოდენობის ინვესტიციაა. საფინანსო ინსტიტუტის ინვესტიციები ძირითადად ისეთ სფეროებზეა მიმართული, როგორიც არის ფინანსური სექტორი, მდგრადი ინფრასტრუქტურა, მცირე და საშუალო საწარმოები და სხვა მიმართულებები. მადლობა, ეკა გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 8.1 მილიარდზე მეტი შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან მაჩვენებელი ეროვნული ბანკის მიერ რეკორდულად ფასდება. ბოლო ერთ წელში ქვეყანამ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 17%-ით, ანუ თითქმის 609 მილიონი დოლარით გაზარდა. შემოსავლების 13% ევროკავშირის ქვეყნებზე მოდის. წლიურ წრილში კვლავ მაღალია რუსეთის წილი, რომელიც თითქმის 23%-ში ადგილს. მნიშვნელოვნად შემცირდა საუდის არაბეთიდან შემოსული ვიზიტორების დანახარჯები. გასული წლის მეოთხე კვარტალში საუდის არაბეთიდან შემოსულმა ვიზიტორებმა საქართველოში 12 მილიონი დოლარი დახარჯეს. მაშინ როცა მე-3 კვარტალში ეს მაჩვენებელი 67 მილიონ დოლარს აღწევდა. ეროვნული ბანკი პროგნოზირებს, რომ ფაქტორები, რაც ინფლაციას შემცირებისკენ უბიძგებდა, მოკლევადიან პერიოდში შენარჩუნდება, რაცაც თან დაერთვება ელექტროენერგიის ტარიფების დაანონსებული კლების ერთჯერადი ეფექტი მთელი წლის მანძილზე. შედეგად, როგორც მარეგულირებლის მიერ მომზადებულ მონეტარული პოლიტიკის ანგარიშია საუბარი, წლის დასაწყისში მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბალ დონეზე შენარჩუნების შემდგომ ინფლაცია წლის ბოლოს მის მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს დასტაბილურდება. ეროვნული ბანკის 2024 წლის საშუალო ინფლაციის პროგნოზი 2.4%-ს შეადგენს, რაც წინა პროგნოზთან შედარებით 1.2%-ით ნაკლები მაჩვენებელია. რაც შეეხება სხვა მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, მონეტარული ანგარიშიდან ირკვევა, რომ მარეგულირებელი 2024-ში ქვეყანაში 5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ამასთან, როგორც მარეგულირებელში განმარტავენ მიგრაციის ეფექტის ეტაპობრივ ამოწურვასთან ერთად, ბოლო თვეებში ფულადი გზავნილები უკრაინაში ომის დაწყებამდე არსებულ დინამიკას უახლოვდება. თუმცა აღსანიშნავია, რომ ფულადი გზავნილების დონე მიგრაციამდე არსებულ დონესთან შედარებით მნიშვნელოვნად მაღალია. გზავნილები, მათ შორის რუსეთიდან, არის შემცირებული, მართალია პრეპანდემიურ დონეზე დაახლოებით ორჯერ უფრო მეტი არის, მაგრამ როდესაც 2022-ში, 2023-ში პიკში დაახლოებით 3-ჯერ, 4-ჯერ მეტი იყო შემოდინება, როდესაც განსაკუთრებით ეს დეპოზიტების გარკვეული დანაზოგებით შემოდიოდა, ეხლა არის უფრო ნორმალიზებისკენ წასული და წინა პლანზე ზრდის ტემპით უფრო გამოდის ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, სხვა ქვეყნები. თითა გამომდინარე, ჩვენ ისევ და ისევ ამბობთ, რომ პრეპანდემიურ ტრენდს დაუბრუნდით, მათ შორის ამ ნაწილშიც მოხდა ნორმალიზება და უფრო მდგრადი სახე შეიძინა ჩვენმა ეკონომიკურმა ზრდამ. ქართული კულინარიის მასტერკლასი მადრიდ ფუჟენ 2024-ზე 29-31 იანვარს მადრიდში მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი გასტროკონგრესი ჩატარდა, სადაც საქართველოს სტუმრის სტატუსით მონაწილეობდა. კონგრესის ბოლო დღეს ქართველმა შეფზარეულმა დავით ნარიმანიშვილმა მონაწილეებისთვის ქართული კულინარიული მასტერკლასი გამართა. რამდენად იყო ინტერესი ქართული კულინარიის მიმართ, როგორ ჩაიარა ღონისძიებამ და კიდევ რა აქტივობები ჰქონდა დაგეგმილი ქართულ მხარეს. ამ თემებზე სტუმართან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელ მაია ომიაძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც მადრიდიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. ქალბატონო მაია, მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დავიწყოთ გუშინ იყო საკმაოდ გამორჩეული დღე, დავით ნარიმანიშვილმა ჩაატარა მასტერკლასი ქართული კულინარიის. საინტერესოა, როგორ ჩაიარა ამ ჩვენებამ და რამდენად დიდი ინტერესი დაფიქსირდა ქართული კულინარიის მიმართ? დიახ, გუშინ დასრულდა მადრიდში
მსოფლიოში ყველაზე რეპუტაბელური კონგრესი გასტრონომიაში მადრიდში ჯენი 2024 სადაც საქართველო სტუმრის სტატუსით იყო წარმოდგენილი პირველად ვიღებდით მონაწილეობას ამ გასტრო კონგრესზე. სამი დღის განმავლობაში საქართველო წარმოდგენილი იყო ეროვნული სტენდით, ორი სტენდით ასე ვთქვათ, ერთი იყო ეროვნული სტენდი, რომელიც გასტრონომიის მიმართულებას მასტერ კლასებს ფარავდა, მეორე იყო ღვინის სტენდი, სადაც ღვინის შესახებ, ჩვენი ტრადიციის შესახებ და კულტურის შესახებ უყვებოდით დაინტერესებულ საზოგადოებას. უკვე გუშინ ბოლო დღეს ჰქონდა ასე ვთქვათ მთავარი გამოსვლა, სადაც მთავარ სცენაზე დავით ნარიმანიშვილმა წარადგინა საქართველო თავისი ტრადიციებით, გასტრონომიით და იმ კულტურით, რასაც სტუმართ მასპინძლობა ქვია. ინტერესი ძალიან მაღალი იყო, მის გამოსვლას ეწრებოდა ძალიან რეპუტაბელური მედია, კრიტიკოსები როგორც გასტრონომიის, ისე ღვინის მიმართულებით და ჩვენმა ქვეყანამ, მათ შორის ჩვენმა კერძებმა ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგი გვექნება გასტრონომიის კონგრესზე, რადგანაც შესაბამისი გამოხმაურებები უკვე არის. როგორ ვიქნათ, სამი დღის განმავლობაში ჩვენ სტენდზე არ ჩერდებოდა ინტერესი, მოდიოდნენ ადამიანები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ეს კონგრესი სწორედაც ფოკუსირებას აკეთებს ამ სამი დღის განმავლობაში ისეთ ადამიანებზე, ვინც ასე ვთქვათ, მთელ მსოფლიოში ამინცქნიან ამ სფეროში, ის კრიტიკოსები, ვინც აფასებენ გასტრონომიას და შემდეგ რუკაზე სვავენ, რასაც ტურისტული სამოგზაურო გასტრონომიული რუკა. აი, საინტერესოა, როგორი იყო მათი მხრიდან შეფასებები, ასევე მნიშვნელოვანია რა კერძები იყო ის, რითაც საქართველო წარსდგა მადრიდ ფუჟენ 2024-ზე და ღვინის მიმართულებით რომელ ღვინოებზე გაკეთდა აქცენტი? ღვინოები იყო მრავალფეროვანი, რა თქმა უნდა, ქვევრის ღვინო იყო წარმოდგენილი, როგორც თეთრი, ისე წითელი, თუმცა ესპანელებს ადგილზე წითელი ღვინოს ანიჭებენ უპირატესობას, თუმცა ჩვენი ღვინოებით ვიყავით წარმოდგენილი ჩვენი ტრადიციით, 8000-წლოვანი ტრადიციით და ძალიან დიდი ინტერესი და მოწონება დაიმსახურა. გარდა დეგუსტაციისა, ჩვენ რაღაცა ქონდა საინფორმაციო ნაწილი, სადაც ადამიანებს უყვებოდით ესეთი ვიზუალური მასალებით, თუ როგორი პროცესი გაიარა ასე ვთქვათ ქართულმა ღვინომ. რაც შეეხება გასტრონომიას, მასტერ კლასებზე ჩვენ ეროვნულ სტენდზე რამდენიმე დღე იყო, რა თქმა უნდა, სხვადასხვა კერძები. პირველ დღეს მასტერ კლასის დროს იყო ხინკლის მოხვევა და აი ამ ვიზუალს ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეს, მოეწონათ. მეორე დღეს ჰქონდა როგორც აჭარული, ისე იმერული ხაჭაპური და აჭარული ხაჭაპურის აი ამ ვიზუალმა ცხობამ და თუნდაც ჭამის პროცესმა, ესე ვთქვათ, ერთგვარი ატრაქცია უცხოელებისთვის გასართობია ძალიან და ძალიან დიდი ინტერესი და მოწონება დაიმსახურა. მესამე დღეს ცალკე მიმდინარეობა არის ვეგანური მსოფლიო და ქართველები ძალიან მდიდარი ვართ ვეგანური სამზარეულოთი, ეგრეთ წოდებული ფხალეული, ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ვეძახით და ძალიან განსაკუთრებულად აღიქვეს, იმიტომ რომ ჯერ ეს ვიზუალური ფერები, მერე გემოები. მთლიანობაში ასევე ჰქონდა სტუმართ მასპინძლობის ტრადიციაზე ყურადღება გამახვილებული, რომ ჩვენთვის გასტრონომია არ არის მხოლოდ კერძი და ასე ვთქვათ მხოლოდ ჭამა, ეს არის სოციალური ცხოვრების ნაწილი, ეს არის ტრადიცია, კულტურა და ჩვენი იდენტობის განუყოფელი ნაწილი. ამიტომ სწორედაც მთავარი გზავნილი ამ გასტრო კონგრესზე ჩვენ ჰქონდა ასეთი, რომ სტუმართ მასპინძლობა საქართველოს მთავარი კერძია და ამ სათაურით უკვე ველოდებით რეპუტაბელურ მედია საშუალებებში მთავარი ასე ვთქვათ ჰედლაინებით და გზავნილებით საქართველოს შესახებ სტატიებს. თქვენ ახსენეთ, რომ საქართველო სტუმრის სტატუსით იყო წარმოდგენილი. რას ნიშნავს მადრიდ ფუჟენ 2024-ზე, როდესაც ქვეყანას აქვს სტუმრის სტატუსი და ამის ფარგლებში თუ გონდა საქართველოს რაიმე კონკრეტული უპირატესობა, რითაც სარგებლობდა? დიახ, სტუმრის სტატუსი გულისხმობს შესაძლებლობებს, რამდენიმე შესაძლებლობებს, რომელიც სხვა შემთხვევაში არ გვექნებოდა. მაგალითად, ცალკე გასტრონომიის სტენდი, ცალკე ღვინის სტენდი, მაგალითად, ცალკე ღვინის პრეზენტაცია აუდიტორიის წინაშე, რომელზეც ძალიან ბევრი ადამიანი ესწრებოდა და წინასწარ ხდებოდა ჩაწერები, ასევე მთავარ სცენაზე უკვე ქართული გასტრონომიის წარდგენა. როდესაც ქვეყნის სტატუსით არ ხარ, აი ამდენი შესაძლებლობა ერთობლივად არ გეძლევა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეწრებოდნენ როგორც საერთაშორისო მედიის წარმომადგენლების ზოგადად, ვინც სტუმართ მასპინძლობის სფეროში ოპერირებს, ასევე კონკრეტულად გასტრონომიის მიმართულებით დაინტერესდნენ ძალიან მაღალი
რეპუტაბელური მედია საშუალების საქართველოს სტენდით ჩვენი შეხებით ინტერვიუები ჩატარეს და უკვე მოგვიანებით ველოდებით შედეგებს. აი რომელ გლობალურ მედია საშუალებაში შესაძლებელია რომ უახლოეს მომავალში ვიხილოთ რეპორტაჟი სიუჟეტი თუნდაც სარეკლამო ვიდეო რგოლი მაგალითად საქართველოს კულინარიული შესაძლებლობების შესახებ. წლის განმავლობაში ჩვენ არა მარტო მადრიდ სიუჟეტზე წლის განმავლობაში გასტრონომიის პოზიციონირება სხვადასხვა მედია საშუალებებში დადგმული გვაქვს და როგორც კი ასე ვთქვა დღის სინათლეს ინახავთ ესა თუ ის სტატია ყველანი ერთად შეძლებთ რომ ნახოთ წინასწარ ამის დაანონსება გასაგებია. საერთო ჯამში რომ შევაფასოთ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავს ღონისძიებებში ქვეყნის მონაწილეობა და პოზიციონირება ამ მიმართულებით. Iți საქართველოს როგორც ქვეყანა, სადაც მოგზაურობა საინტერესო არის, ეს მეტნაკლებად საქართველო უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცნობილია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქვეყნის პოზიციონირება უკვე შეიძლება, ასე ვთქვათ, დავიწყოთ ტურისტული პროდუქტებით, რასაც წელს ვაკეთებ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რომ საქართველო ვიცით, სადაც არის დანიშნულების ადგილი უკვე ასე ვთქვათ, მსოფლიოში, რომ საქართველოს როგორც ქვეყანას კი არა, არამედ ადგილ, სადაც რა შეიძლება ნახო და რით შეიძლება დაკავდე. ასე ვთქვათ, შესაბამისად, ჩვენ უკვე დავიწყეთ პოზიციონირება საქართველოს ისეთი ადგილი, სადაც გასტრონომიის მიმართულებით არის ძალიან საინტერესო. ანუ საქართველოს, სადაც გასტრონომია და ღვინო შეგიძლია გააგემონო და ამისით მიმოგზაურო. მაგალითისთვის, სათავგადასავლო, სადაც ძალიან კარგად არის სათავგადასავლო. საქართველოს, სადაც ძალიან კარგად არის სათავგადასავლო ტურიზმი განვითარებული, თის კურორტები და სხვა და სხვა. იმის გამო მინდა რომ მთლიანობაში საქართველო თავისი ტურისტული პროდუქტებით უკვე ისე პოზიციონირდება მსოფლიოში, რომ აბსოლუტურად განსხვავებული ნიშა შეუძლია დაიკავოს. Სწორედ ეს არის ერთ-ერთი შემართულება საქართველოსთვის გასტრონომია და ღვინო, რაც ფიქრობთ, რომ იქნება სწორედ ის ტურისტული პროდუქტი, რომელიც დამატებით ახალ რუკაზე გამოაჩენს საქართველოს და ძალიან ბევრ მოგზაურს ჩამოიყვანს საქართველოს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მადრიდ ფუჟენ 2024-ზე მონაწილეობა ერთგვარი მარკეტინგული კამპანია საქართველოსთვის, რომ გასტროტურიზმიც განავითაროს. უახლოეს მომავალში წლის განმავლობაში თუ იგეგმება კიდევ მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობა და როდის ვიხილავთ კონკრეტულ მარკეტინგულ კამპანიებს ამ მიმართულებით, ვიდეო რგოლებს გულისხმობ მაგალითად. Madrid ფიჟენი არის ასე ვთქვათ სინერგია როგორც მარკეტინგის და ისე გასტრონომიის განვითარების ეს არის ასე ვთქვათ ასპარეზი იმისთვის რომ ერთის მხრივ შეშენი გასტრონომია განავითარო და წარმოადგინო და მეორეს მხრივ სწორედ აი ამ განვითარების პროცესში საერთაშორისო მედიის ყურადღება მიიპყრო. ეს არის ადგილი, სადაც მთელი წლის ასე ვთქვათ ტრენდები თუ რა იქნება იმ წელს გასტრონომიაში მთელ მსოფლიოში ყველა სხვადასხვა სამზარეულოში გამორჩეული სწორედ მადრიდ ფიუჟენზე ხდება ხოლმე ცნობილი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აქ წარმოდგენა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს პრეტენზიაც და ამბიციაც, რომ მთელ მსოფლიოში ჩვენი გასტრონომია არის განსაკუთრებული, არის ევროპული და აზიური გემოების ნაზავი და სწორედ ისეთი კერძები შეგვიძლია შევთავაზოთ, რა თქმა უნდა, სტუმარ მასპინძლობასთან ერთად, რასაც სხვაგან ვერსად მსოფლიოში მოგზაური ვერ ნახავს. რაც შეეხება წლის განმავლობაში ჩვენს კამპანიებს, ძალიან მალე, უკვე გაზაფხულიდან, ადრეული გაზაფხულიდან ჩვენ როგორც გასტრონომიაზე, ისე სხვადასხვა მიმართულებით უკვე კამპანიები გვექნება. ახლაც მიმდინარეობს საერთაშორისო მარკეტინგული კამპანია, როგორც ქვეყნის ცნობადობის, ისე ზამთრის კურორტების პოპულარიზაციისთვის, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ 2023 წლის ნოემბრის თვეში დავიწყეთ, იმისთვის, რომ მსოფლიოდან საერთაშორისო მოგზაურები ჩამოვიყვანოთ. გასაგებია და ბოლოს მინდა კითხოთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხედვა როგორია მის სხვადასხვა ღონისძიებებში მონაწილეობა ამ მიმართულებით კიდევ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ გასტროტურიზმი განვითარდეს და იყოს მაღალ დონეზე ქვეყანაში. გასტროტურიზმის პოპულარიზაციისთვის რა თქმა უნდა საერთაშორისო ღონისძიებებს საერთაშორისო მედიასა და მარკეტინგს უდიდესი მნიშვნელობა აქვს და ამასთანავე პარალელურად რა თქმა უნდა ჩვენივე ქვეყანაში თვითონ ტურისტული პროდუქტის ძალიან ბევრი ახალი რესტორნის განვითარება იქნება, ახალი კერძების განვითარება იქნება, მათ შორის რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია სამასპინძლოების, საოჯახო სამასპინძლოების განვითარება და ვფიქრობ, რომ ეს პროცესი მთლიანობაში ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას, როგორც დანიშნულების გასტრო ტურიზმის მიმართულებით ძალიან საინტერესო დანიშნულების ადგილს.
დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ დრო და მადრიდიდან შეძელით პირდაპირ ეთერში ჩართვა გისურვებ წარმატებებს და გემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მაია ომიაძე პასუხობს საქართველოში შრომის ბაზრის სიმჭიდროვე იკლებს PMC კვლევით ცენტრში ელიან რომ მიმდინარე წელს ქვეყანაში ვაკანსიების რაოდენობა შემცირდება ხელფასები კი ისევ გაიზრდება თუმცა არა ისეთი მაღალი პროცენტულობით როგორც წინა წლებში იყო კვლევით ორგანიზაციაში 2023 წელსაც აჯამებენ და ამბობენ რომ პირველად ბოლო 2 წლის განმავლობაში დეკემბრის თვეში ჯობს ჯიზე გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობა წლიურად შემცირდა ვაკანსიების კლებაზე მიუთითებენ სხვა დასაქმების პორტალებიც რომელ პროფესიებზე ნარჩუნდება მაღალი მოთხოვნა დღეს საქართველოში იზრდება თუ არა ხელფასის მისაღები პირების რიცხვი ქვეყანაში და როგორ შეიცვალა დამსაქმებლების მიდგომები ანაზღაურებასთან დაკავშირებით. ამას მარი მელიქიშვილი გვეტყვის, რომელიც შრომის ბაზრის უახლესი ტენდენციებით გვერდება პირდაპირ ეთერში. მარი, მოგესალმები, დაგის. გამარჯობა ნიკა, მოესალმები ჩვენს მაყურებელს. საქართველოში შრომის ბაზარი დარეგულირებას იწყებს, ასეთია დარგის წარმომადგენლების შეფასება. როგორც PMC კვლევით ცენტრში ამბობენ, თუ პანდემიის შემდგომ ქვეყანაში შრომის ბაზარი მაღალი სიმჭიდროვით ხასიათდებოდა, კერძოდ უამრავმა კომპანიამ განაახლა მუშაობა, გამოჩნდნენ ახალი ბიზნეს სუბიექტებიც და დიდი მოთხოვნა გაჩნდა კადრებზე. 2023 წლიდან ეს ტენდენციები შეიცვალა და შრომის ბაზრის სიმჭიდროვემ კლება დაიწყო. კვლევით ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ პოსტპანდემიური ეფექტი ამოწურულია, შრომის ბაზარი თავის ბუნებრივ მდგომარეობას უბრუნდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 2024 წელს ვაკანსიების რაოდენობა კიდევ უფრო შემცირდება. რაც ეხება გასულ 2023 წელს, PMC კვლევით ცენტრში დასაქმების პორტალ ჯობსჯის მონაცემებს აჯამებენ და ამბობენ, რომ ივლისიდან დეკემბრის ჩათვლის ჯობსჯიზე 42000-ზე მეტი ვაკანსია გამოქვეყნდა, რაც 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით თითქმის 3%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. თუმცა მიუხედავად 7 თვის განმავლობაში გაზრდილი მაჩვენებლებისა, დეკემბერში პირველად 2 წლის განმავლობაში ჯობსჯიზე გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობა წლიურად 2.5%-ით შემცირდა. ვაკანსიების კლებაზე მიუთითებენ დასაქმების პორტალ HRGZ, სადაც 2023 წელს ჯამურად ვაკანსიების რაოდენობა 5%-ით შემცირდა. რაც ეხება ყველაზე მეტ ვაკანსიას, ისინი საფინანსო სექტორსა და გაყიდვებში ცხადდებოდა. 2022 წელს დაახლოებით 60000-ზე მეტი და ვაკანსია განთავსდა, ხოლო რაც შეეხება 2023 წელს, ქონდა 5%-იანი კლება და დაახლოებით HRG-მ განათავსა 57000-ზე მეტი ვაკანსია. როგორც წესი, ბოლო რამოდენიმე წელი ლიდერობს რამოდენიმე სფერო, რომელშიც ყველაზე მეტი ვაკანსია თავსდება, ეს არის გაყიდვები, ანუ ლოგიკურად რიტეილ სფერო, საბანკო სექტორი და ბოლო პერიოდში, ალბათ ბოლო 2 წელია, ინფორმაციული ტექნოლოგიები საკმაოდ აქტიური. ვაკანსების რაოდენობა შემცირდება წინა წელთან შედარებით. ზოგადად ვაკანსიები რა თქმა უნდა იქნება და ძალიან დიდ შემცირებას ადგილი არ ექნება, თუმცა რადგან 2022 წელს და 2023 წელს იყო პოსტპანდემიური პერიოდი, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიზნესი გაიხსნა, ახალი კომპანიები შემოვიდნენ ბაზარზე და შესაბამისად იყო ასევე რელოკაცია დასაქმებულ ადამიანებს შორის, ამან გამოიწვია ესეთი მჭიდრო შრომის ბაზარი, რამაც შესაბამისად გამოიწვია ამდენი ვაკანსიები რაოდენობა. ხო, ეს ყველაფერი შეძლების დაგვარად დასტაბილურდა 2023 წლის მეორე ნახევარში, ხოლო 2024 წელს უფრო მეტად დასტაბილურდება და აღარ იქნება ასეთი რაოდენობის ვაკანსიები. შრომის ბაზარზე ანაზღაურების საკითხზე საუბრობენ. PMC კვლევითი ცენტრის ცნობით 2023 წლის დეკემბერში ადამიანების რაოდენობა, რომლებიც თვიურ ხელფას იღებდნენ 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, თითქმის 6%-ით გაიზარდა. მზარდია იმ პირების რიცხვიც, რომლებიც მაღალ ხელფას იღებენ. მაგალითისთვის, PMC კვლევითი ცენტრის მონაცემები დეკემბერში დასაქმებულების რაოდენობა, რომლებიც იღებდნენ 9600 ლარს ან მეტ თვიურ ხელფას 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2%-ით. იმ ადამიანების რაოდენობა კი, რომლებიც 2400 ლარს ან მეტ თვიურ ხელფას იღებდნენ, 21%-ით გაიზარდა. რაც შეეხება პირებს, რომლებიც 600 ლარამდე ხელფას იღებდნენ, მათი რაოდენობა შემცირდა. პროგნოზებზე საუბრისას PMC კვლევითი ცენტრში ამბობენ, რომ ხელფასები ზრდა ქვეყანაში წელსაც გაგრძელდება, თუმცა არა იმ ტემპით, როგორც გასულ წლებში ხდებოდა. ანაზღაურების საკითხზე საუბრისას დასაქმების პორტალებზე ახალ ტენდენციებზეც ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ წინა წლებისგან განსხვავებით კომპანიებმა უკვე დაიწყეს ვაკანსიებში ხელფასის მითითება.
გასული წლების სტატისტიკა რომ გითხრათ დაახლოებით ანაზღაურება ვაკანსიების 5%-ში იყო მითითებული. დღესდღეობით რეალობა არის შეცვლილი და ეს პროცენტული მაჩვენებელი არის გაზრდილი 35%-ამდე. კი, მიგრაცია, ასე ვთქვათ, გაჩინა დეფიციტი დღეს დასაქმების ბაზარზე, კადრების დეფიციტი და გაიზარდა ანაზღაურებების ნაწილის განსაკუთრებით ისევ და ისევ გამოყოფ გაყიდვების სფეროს, ანუ რიტეილ სფეროს, რომელთაც მოუწიათ და ყველაზე დიდ კადრთა დიდი დენატობა სწორედ ამ სფეროშია, რომელთაც მოუწიათ ანაზღაურებების ზრდა და ნუ ლოგიკურია აღნიშნული ინფორმაცია გამოტანილი იქნა ვაკანსიის ტექსტებშიც. ხელფასები ზრდა გაგრძელდება, თუმცა შესაძლოა რომ ეს ხელფასების ზრდა არ იყოს ისეთი მკვეთრი, როგორიც იყო 2022 წელს და 2023 წელს. მაგალითად, ყოფილა შემთხვევები 2023 წელს, როცა ბიზნესებმა საკუთარი მომგებიანობის შემცირების ხარჯზე გაზარდეს ხელფასები, რათა გაეწიათ კონკურენცია სხვა ბიზნესებისთვის იგივე სექტორში. შესაძლოა რომ ასეთი ფაქტები ასეთი სიხშირით აღარ განმეორდეს 2024 წელს, როგორც იყო წელს შაშან და შაშანწი. საქსტატის ბოლო მონაცემებით 2023 წლის მესამე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 16%-ით, ანუ 260 ლარით გაიზარდა და 1455 ლარი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ ქალების საშუალო ხელფასი თითქმის 1460 ლარით, ხოლო კაცების 2224 ლარით განისაზღვრა. მადლობა, პირდაპირ ეთერში მარი მელიქიშვილი საუბრობდა. საავტომობილო საწვავიდან მისი ხარისხი ატმოსფერულ ჰაერში მავნე ნივთიერებათა გაფრქვევის შემცირებისა და პრევენციის მიზნით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა საავტომობილო საწვავის ხარისხი შეამოწმა. რა შედეგები აჩვენა ხარისხის კვლევამ და რა გამოწვევებია გარემოს დაცვითი მიმართულებით ამ თემაზე სტუმართან გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილესთან ნელი კორკოტაძესთან ერთად ვისაუბროთ. ქალბატონ ნელი, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. დავიწყოთ პირველ რიგში საინტერესოა რამდენი ბენზინ გასამართსადგური შემოწმდა და რა მეთოდი იყო გამოყენებული ამ შემოწმების. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი სწორედ იმ მიზნით, რომ ატმოსფერულ ჰაერში შემცირდეს მავნე ნივთიერებების ასე ვთქვათ გავრცელება ეტაპობრივად და თანმიმდევრულად ახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებებს და ერთ-ერთი უმთავრესი გახლავთ სწორედ საავტომობილო საწვავის ხარისხის კვლევა. ჩვენ როგორც წესი სტანდარტულად წლის განმავლობაში ორჯერ ვახორციელებთ და როგორც წესი ეს არის არაგეგმიური და უგეგმავი შემოწმებები. როგორც წესი კომპანიებმა არიციან წინასწარ, რომ ჩვენ მივდივართ მათ შესამოწმებლად და ხდება მოულოდნელი შემოწმებები. წელს ჩვენ განვახორციელეთ 100 ავტოგასამართის სადგურის ინსპექტირება და ამ პროცესში აღებული იქნა მთელი ქვეყნის მასშტაბით. დიახ, მთელი ქვეყნის მასშტაბით აღებული იქნა 80 ერთეული დიზელის საწვავის სინჯი და 20 ერთეული ბენზინის საწვავის სინჯი. ეს პროპორცია განპირობებულია იმით, რომ როგორც წესი ბოლო კვლევებიდან გამომდინარე ბენზინის საწვავში შემცირებულია მნიშვნელოვნად დამაბინძურებელი ნივთიერებების შემცველობა და უფრო მეტად რისკი გახლავთ ბენზინის დიზელის საავტომობილო საწვავში და აქედან გამომდინარე სწორედ ამ მიზნით დაიგეგმა უფრო მეტი დიზელის საწვავის აღება ვიდრე ბენზინის. და ცხადია ამ პროცესში ჩვენ ვიღებთ ლაბორატორიული კვლევისთვის შესაბამის ინჯექს და იგზავნება აკრედიტებულ ლაბორატორიაში, რომელსაც ჩვენ ტენდერის საფუძველზე გამოვავლენთ ხოლმე. შედეგად რა ტიპის დარგები მივიღეთ საინტერესოა და წინა შემოწმებას რომ შევადაროთ, რამდენად გაუმჯობესებული თუ გაუარესებული ამ მდგომარეობა. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნიშნულოვნად არის გაუმჯობესებული მდგომარეობა იმ საავტომობილო საწვავში, რომლის რეალიზაციაც ხდება საქართველოს ბაზარზე. გვიფიქსირდება ბოლო შემოწმებით გოგირდი შემცველობის გადამეტება, ნუ ზოგიერთ შემთხვევაში უმნიშვნელო, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში მნიშვნელოვნად, რაც შეეხება დიზელის საწვავს. მაგალითად 10 შემთხვევაში ჩვენ დიზელის საწვავის 80 ნიმუშიდან დაგვიფიქსირდა გოგირდი შემცველობის გადამეტება, ნუ 10 შემთხვევაში გარკვეული სხვა პარამეტრის გადამეტება. ამიტომ ეს კარგი სურათია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ წინა წლებში ბევრად უფრო მაღალი ნიშნულობები გვიფიქსირდებოდა. რაც შეეხება ბენზინის საწვავს, იქ ორ შემთხვევაში დაგვიფიქსირდა ჩვენ გოგირდის შემცველობის გადამეტება. აქვე ვიტყვი და ჩვენ ამ შედეგებს აუცილებლად გამოვაქვეყნებთ ზედამხედველობის დეპარტამენტის ვებგვერდზე, როგორც კი იქნება სასამართლოს კანონიერ ძალშესული გადაწყვეტილება, იმიტომ ჩვენს მიერ ეს გამომვლენილი სამართალ დარღვევის შესახებ ოქმები, რომელიც დგება კონკრეტული კომპანიების მიმართ, იგზავნება სასამართლოში. ამ ეტაპზე ყველა საქმე გადაგზავნილია სასამართლოში, ჯერჯერობით პროცესები, ანუ საქმეები განხილული არ არის და ჩვენ დაველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებებს, როგორც კი იქნება კანონიერ ძალში, გამოვაქვეყნებთ უკვე ამ დეტალურ ინფორმაციას
ეს კონკრეტული კომპანიების მითითებით, სად გამოგვივნდა დარღვევები, სად არ გამოვლინდა დარღვევები, იმისთვის რომ მომხმარებლებისთვისაც ცნობილი იყოს, რომ ელავტოგასამართ სადგურზე არის, ასე ვთქვათ, შედარებით დაბალი ხარისხის საწავი, ჯერჯერობით ჩვენ რეპუტაციური რისკებიდან გამომდინარე ცხადია, ვიდრე არ იქნება მოსამართლის გადაწყვეტა არ ვაქვეყნეთ ამ მონაცემებს. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუნდაც ის, რომ ჩვენ საქართველოს მთავრობის დადგენილებით, ასე ვთქვათ, გამკაცრდა მათ შორის სხვადასხვა პარამეტრის შემადგენლობა და დაუახლოვდა ევრო 5-ის ნიშნულს, როგორც საავტომობილო ბენზინი, ასევე დიზელის საწავი, ესეც არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, პრევენციის მატარებელი ქმედება და ჩვენ უკვე გვაქვს სრულად შესაბამისი საავტომობილო საწავის ხარისხობრივი ნორმები, როგორც ბენზინში, ასევე დიზელის საწავში. Procedurები რომ განმარტოთ, საინტერესოა თქვენ შემოწმებების შემდეგ და მას შემდეგ, რაც დარღვევებს აღმოაჩენთ, პირდაპირ სასამართლოს მიმართავთ თუ პირველ ეტაპზე მაგალითად აფრთხილებთ კონკრეტულ კომპანიას ან კონკრეტულ ჯარიმას გამოწერთ, როგორ ხდება ეს პროცედურა? საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსი სანქციას გაფრთხილებას ამ შემთხვევაში არ ითვალისწინებს და ითვალისწინებს პირდაპირ ჯარიმას, ანუ მონეტარულ ჯარიმას. როგორც წესი, მოჭრილი ჯარიმა გახლავთ 20,000 ლარი დარღვევაზე და შემდგომში უკვე ამ თანხას ემატება საავტომობილო საწავის რაოდენობა, რომელიც იყო განთავსებული, როდესაც ჩვენ ინსპექტირებაზე შევედით ამ ავტოგასამართ სადგურზე, გამრავლებული ფასე, რომლის რეალიზაციას ახდენს, რომლის რა ფასითაც ახდენს კომპანია რეალიზაციას და პლუს მრავლდება ასევე 5 ერთეულზე, ანუ 20,000-ის ზემოთ, ასევე ეკისრება რაოდენობიდან გამომდინარე სანქცია კომპანიას. ეს გახლავთ ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსში, ამიტომ გაფრთხილების მექანიზმი ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსში ჩვენ ჯერჯერობით არ აქვს. თავად იმ კომპანიების პოზიცია როგორია, რომელ კომპანიებში ეს დარღვევები დაფიქსირდა და დაახლოებით რა ვადა არის საჭირო იმისთვის, რომ სასამართლო მიიღოს კონკრეტულ შემთხვევაზე კონკრეტული გადაწყვეტა? ესეც ვადებით, ასევე სახდელის დადების ვადები განსაზღვრულია ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსში და როგორც წესი არის 4 თვე, 4 თვიანი ვადა და სასამართლო როგორც წესი ეტევა ცხადია ამ ვადებში, შემდგომში ასევე კომპანიებს შეუძლიათ გაასაჩივრონ მათ შორის პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო წესით და სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება საბოლოო, რეალურად ის ცნობს თუ არა, თუ გაასაჩივრებენ, ის თუ იქნება ცნობილი, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ კომპანია ცნობილია და სახელდადებულია და თუ სააპელაციო სასამართლო უკან დააბრუნებს პირველი ინსტანციის სასამართლოში, შემდგომში უკვე ისევ მსჯელობს პირველი ინსტანციის სასამართლო. აი ესა გახლავთ დღევანდელი პროცედურა. მას შემდეგ, რაც სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, დაახლოებით რაოდენობის თანხაზია საუბარი, ისი გადახდას კონკრეტულ კომპანიებს მოუწევს და ხომ არ გამოიწევს ეს ერთგვარად საწავზე ფასის მატებას კომპანიებს? არა, მგონია რომ ეს საწავზე ფასის მომატება გამოიწვის, იმიტომ ჩვენ წინა წლების განმავლობაში ზუსტად ანალოგიური პრაქტიკა ჰქონდა. წელს დაანგარიშებული ჯარიმა, ოღონდ არა დაკისრებული ცხადია, ვიდრე არ არის სასამართლოს გადაწყვეტილებები, დაახლოებით 2 მილიონ ლარზე მეტია. Ну, წინა წელსაც იყო დაახლოებით ამ ხელათ ახა და საწავის ფასის გაზდა არ მომხდარა ცხადია ამის გამო. კონკრეტულ კომპანიებს სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სანქციები უწესდება. კიდევ ერთხელ მეორებ, ეს სანქცია დამოკიდებულია მათ შორის რაოდენობის საწავის რეალიზაციას ახდენ და ინსპექტირების პროცესში, რაც ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს. გასაგებია. საინტერესო თქვენ ახსენეთ, რომ 4 თვე აქვს იმისთვის ვადა, რომ სასამართლო მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილება. თქვენ უკვე აღმოაჩინეთ ეს დარღვევა. სანამ სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას ამ 4 დღის განმავლობაში, სმავნენი ფერბები, რაც ამ საწავის გამოყენების შედეგად იფრქვა, მისი ამოღება ხდება თუ ეს მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ? ამ ეს მექანიზმი დღევანდელი კანონმდებლობი ჩვენ არ გვაქვს გაწერილი, როგორც წესი, ვიდრე ჩვენ ლაბორატორიული კვლევის შედეგებს ვიღებთ, როგორც წესი ეს საწავი არის უკვე რეალიზებული, იმიტომ რომ არ ხდება, როგორც არ არის დიდი რაოდენობით საწავი რეზერვუარებში განთავსებული და ვიდრე ჩვენ ცხადია ლაბორატორიული კვლევის შედეგებს არ მივიღებთ, ვერ შეუზღუდავთ ამ საწავის რეალიზაციის უფლებას. ამიტომ როგორც წესი გვხვდება, რომ ეს საწავი არის რეალიზებული და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი მოლოდინი ჰქონდა ჩვენ, რომ ეს საწავი იქნებოდა რეალიზებული, სწორედ აქედან გამომდინარე დავაწყეს ესეთი სანქცია, რომელიც უკავშირდება საწავის მოცულობას რეზერვუარში, რომელიც იმ მომენტში დაგვხვდა. გასაგებია. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი უკვე მივიღეთ და ამ სტატუსის ფარგლებში არაერთი რეგულაცია, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს ქვეყანამ, ამ მიმართულებით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი არაერთ აქტივობას ახორციელებს და მნიშვნელოვანია გამონაბოლქვის კონტროლი. ხელური გამონაბოლქვის კონტროლზე კონკრეტული ჯარიმებიც უკვე მოქმედებს და რამდენიმე თვეა, რაც მონიტორინგი დაიწყო. როგორი შედეგები გვაქვს, რამდენად ხშირია დარღვევები და როგორც ვიცი, არ იყო ბევრი მანქანა, რომელიც ამოწმებდა ამ მიმართულებას. თუ იგეგმება უახლოეს მომავალში მათი რაოდენობის გაზრდა?
ჩვენ გვყავს ცხადი ახლა ეკიპაჟები, რომლებიც ახდენენ ამ ვიზუალური გამონაბოლქვის კონტროლს სპეციალური გამზომი ხელსაწყოს გამოყენებით და ეს არის თანამედროვე ტექნოლოგია სრულიად, ასევე ელექტრონულად ხდება საჯარიმო ქვითრების გამოწერა და მომენტალურად არის ასე ვთქვათ სამართალდარღვევა იდენტიფიცირებული. ჩვენ ფიქრობთ, რომ კიდევ არის დასამატებელი და განსაკუთრებით მსხვილ ქალაქებში, იგივე თბილისი, რუსთავი, სადაც ინტენსიურია უფრო ავტომანქანების მოძრაობა. დღევანდელი მონაცემებით რეალურად ჩვენ სამართალდამღვევ გამოვლენილი გვაქვს დაახლოებით 3500-ზე მეტი სამართალდამღვევი ყავს უკვე იდენტიფიცირებული, სწორედ აი ამ გადამეტების ნაწილში. აქედან 500-ზე მეტი არის იურიდიული პირი, მათ შორის როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირი და მოგეხსენებათ სანქციები განსხვავებულია. და დაახლოებით 600-000-მდე არის ჯარიმა უკვე დაკისრებული ისეთი ავტომანქანების მფლობელებისთვის, რომელთა გამონაბოლქვი ვერ აკმაყოფილებს დადგენილ ნორმებს. ქალბატონელი, იმ შემთხვევაში თუ განმეორებით დაფიქსირდება მსგავსი დარღვევა, რა ხდება კიდევ ერთხელ? ჯარიმები სამაგდება იურიდიული და ფიზიკური პირის შემთხვევაში და ასეთ შემთხვევაში ხდება უფრო მკაცრი სანქციის დაწესება, ამიტომ მე მოუწოდებ მოსახლეობასაც და იურიდიულ პირებსაც, მათი მანქანები იყვნენ გამართულ მდგომარეობაში და უზრუნველყონ სათანადო ავტომანქანებით მოძრაობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება საწარმოების მხრიდან ჰაერის დაბინძურება, ამ მიმართულებითაც არაერთი რეგულაცია უკვე მოქმედებს. რა ვითარება გვაქვს დღეს რეგულაციების ამოქმედებიდან, რამდენი დროა გასული ზუსტად? მოგეხსენებათ, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვიროთ, თანმიმდევრულად ვახდენთ გარკვეული კანონმდებლობის გამკაცრებას, იმისთვისაც რომ იმისთვის ასევე რომ ბიზნეს ჰქონდეს შესაბამისი დრო, რომ გადააწყოს თავიანთი ტექნოლოგიები, იყვნენ ბევრად უფრო ეკომეგობრული მათი ტექნოლოგიები, აი მტერდამჭერი მოწყობილობები იყოს გამართული. ჩვენ ამავდროულად გამამკაცებთ, მოგეხსენებათ, სანქცია ადმინისტრაციულ სამართალდამღვევთა კოდექსში სწორედ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ფაქტებთან დაკავშირებით და არა მხოლოდ, და დავაწესეთ უწყვეტი თვითმონიტორინგის განხორციების ვალდებულება, რომ ჩვენ ქარხნები და მქონოდა უწყვეტად გადმოცემული ინფორმაცია სპეციალური პორტალის საშუალებით, კონკრეტულად მათი წარმოების შედეგად რა ემისიები გვაქვს ჰაერში. დაახლოებით 50 მოქმედი საწარმოდა, რომელსაც ეხება ეს რეგულაცია, ჯამში იყო დათვლილი სადღაც 90-მდე საწარმო, რომელსაც შეეხებოდა ეს უწყვეტი თვითმონიტორინგის ვალდებულება, თუმცა მოქმედი არის 50 საწარმო, რომელიც მუშაობს. ამ 50 საწარმოდან უკვე 31-მა უზრუნველყო ამ უწყვეტი თვითმონიტორინგის სისტემის დამონტაჟება და ჩვენ მოგვეწოდება ინფორმაცია სპეციალური პორტალის საშუალებით. ნაწილი საწარმოების გაჩერებულია და მათ შეძენილი აქვს და უახლოეს პერიოდში მოგვაწვდიან უკვე დარეგისტრებისთვის შესაბამის მონაცემებს და ამავდროულად, რისთვისაც ჩვენ ეს გავაკეთეთ, იმისთვის რომ ჩვენ გქონოდა ზუსტი დეტალური ინფორმაცია რა ემისიები გვაქვს ჰაერში, ამ სისტემამ აჩვენა, რომ გარკვეული საწარმოებიდან ხდება იმ დადგენილი ნორმების გადამეტება, რომელიც მათ აქვთ შესაბამისი ნებართვის საფუძველზე დაკისრებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ არამხოლოდ ვაჯარიმებთ კომპანიას იმისთვის, რომ ისინი არასრულებენ ამ უწყვეტი თვითმონიტორინგის ვალდებულებას, არამედ ასევე ვახდენთ რეაგირებას იმ დარღვევებზე, ანუ იმ გადამეტების ფაქტებზე, რომელიც ჩვენ უკვე სისტემაში გვიფიქსირდება ამ უწყვეტი ელექტრონული სისტემის საშუალებით. ფორმა როგორი ამ შემთხვევაში? ეს ზუსტად ანალოგიურად, დიახ, ეს გახლავთ ოქმის შედგენა და იმ მონაცემების შესაბამისად ჯარიმის დაკისება, რამდენ ჯერადია მათი გადამეტება კონკრეტული ნივთიერების, ამა თუ იმ ნივთიერების რომლის გაზომის ვალდებულებას მათ აქვთ. ყველა საწარმოს აქვს დადგენილი ნორმა, რა ნორმა უნდა გააფრქვიოს მან ატმოსფერულ ჰაერში და სწორედ აი ამას ახდენს ეს სისტემა, ამის იდენტიფიცირებას, რამდენ ჯერადია გადამეტება, ან შესაძლებელია სრულიადაც ნორმაშია. ამიტომ ზუსტად ანალოგიურად მიყვებით ჩვენ, როგორც არის ადმინისტრაციულ სამართალდამღვევთა კოდექსში წარმოების წესი გაწერილი, ვადგენთ ადმინისტრაციული სამართალდამღვევის ოქმებს, ჩვენც გვაქვს უფლება მოსილებაზე ადამხედობის დეპარტამენტს, რომ განვიხილოთ და დავაკისოთ სანქცია და ასევე შეგვიძლია რომ სასამართლოში გადავაგზავნოთ ეს მასალები და მოსამართლემ მიიღოს ამაზე გადაწყვეტილება, დაჯარიმდეს თუ არა კომპანია კონკრეტული სამართალდამღვევისთვის. ვთქვათ, რომ ამ მიმართულებით ვითარება არის გაუმჯობესებული ვიდრე მაგალითად? იმიტომ თუნდაც რომ კომპანიებმა სწორედ ამ უწყვეტი თვითმონიტორინგის სისტემის საშუალებებითაც აღმოაჩინეს, რომ მათი ტექნოლოგია გარკვეულწილად იყო ან მოძველებული, ან ვერ უზრუნველყოფდა სათანადოდ მათი მტერდამჭერი მოწყობილობა, სათანადოდ დაჭერას იმ გნებათ მტრის ნაწილაკების თუ მავნე ნივთიერებების. და ძალიან ბევრ კომპანიას მათ შორის დაჭირდა გარკვეული გადაიარაღება და ამ აი მტერდამჭერი სისტემის შესაბამისობაში მოყვანა და ამან დაანახა სწორედ ეს სურათი კომპანიებს. ბოლოს ისევ დაუბრუნდეთ მთავარ თემას, 4 თვე აქვს სასამართლოს იმისთვის, რომ მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილება, ამის შემდეგ უშუალოდ კომპანიების ვინაობა როდის აიტვირთება, თქვენ საიტზეც კონკრეტულად სად აიტვირთება და დღეს თუ შეგიძლია გვითხრათ, რომ არის თუ არა ამ კომპანიებს შორის მსხვილი კომპანია?
მსხვილი კომპანიები, მსხვილი იმპორტიორები ჩვენ არ ყავს ამ კომპანიამ ჩამონათვალში. რაც შეეხება როგორც მოგახსენეთ კანონიერ ძალაში შესვლის შემდგომ და სხვადასხვა დროს შედის, იმიტომ რომ სხვადასხვა მოსამართლე იხილავს და სხვადასხვა მათ შორის სასამართლოში ხდება საქმეების განხილვა, ჩვენ როგორც კი გვექნება პირველი შედეგი კანონიერ ძალაში შესვლის, გამოვაქვეყნებთ ამ ინფორმაციას. აქვე მინდა ვთქვა მოსახლეობის და ბიზნესის საყურადღებოდაც OGP-ის ფარგლებში, ანუ ღია მართველობის ფარგლებში ჩვენ დავიწყებთ პროაქტიულად არ მხოლოდ ამ ინფორმაციის გამოქვეყნებას დეპარტამენტის ვებგვერდზე, არამედ ყველა საწარმოების შემოწმების შედეგების გამოქვეყნებასაც, მათ შორის სწორედ ოქმის აქტის შედეგების შემოწმების შედეგების და ანგარიშების გამოქვეყნებას 2024 წლის მეორე კვარტლიდან, სწორედ ზუსტად ანალოგიური პრინციპით, როგორც კი კანონიერ ძალშევა სასამართლოს გადაწყვეტილებები ჩვენს ვებგვერდზე desk.gz-ze დიახდეთ. კი ბატონო, გამოქვეყნდება ყველა ეს ინფორმაცია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით. ბიზნეს პარტნიორი შევიწყებს გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ნელი კორკოტაძე პასუხობდა. ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი და პოპულარული სპორტი. რამდენად მზარდია მოყვარულთა ინტერესი ფიგურული სრიალის მიმართ? რა ფინანსური რესურსი სჭირდება მოედნის ფუნქციონირებასა და შენახვას და ძირითადად ვინ სტუმრობს ყინულის მოედანს საქართველოში? ანა პატარიძე გიამბობთ. ყინულზე სრიალი შესანიშნავია გულსის ხუძარღვთა სისტემის გაუმჯობესებისთვის, სახსრების მოქმნილობისთვის. ის აყენებს მუცლის, ფეხის კუნთებს, მუშაობს თითქმის ყველა კუნთის ჯგუფზე, გამოდის სინამდვილეში, ვარჯიშობს. თუმცა დამეთანხმებით, სხვა ტიპის ვარჯიშებისგან განსხვავებით, ეს პროცესი ბევრად უფრო სახალისოა. ამიტომ არ გაგიკვირდებათ, რომ ყინულის მოედნის სერვისზე მოთხოვნა სულ უფრო მზარდია. ფიგურებზე დადგომა და ყინულზე მოხდენილად სრიალი ბევრის ბავშვობის ოცნება, რომლის ახდენაც არც თუ ისე რთულია. ამ გამოცდილების მისაღებად ყინულის მოედანს სულ უფრო მეტი მოყვარული სტუმრობს. მართალია ზამთარში სერვისზე მოთხოვნა განსაკუთრებით მაღალია, თუმცა ვიზიტორთა სიმცირეს არც წლის სხვა სეზონებში უჩივიან. განსაკუთრებით დატვირთული მოედანი პარასკევსა და უქმე დღეებშია. მოხმარებლები როგორც ქართველები, ასევე უცხოელები არიან. მათ უმეტესობას კი სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები წარმოადგენენ. მოთხოვნა ყოველთვიურად იზრდება. ამ ეტაპზე დაახლოებით თვიურად 20,000-მდე ვიზიტორს მასპინძლობ, თუმცა ეს რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება. ცალკე სეზონს ვერ ავიღებთ, რა თქმა უნდა, ზამთარში არის დატვირთულობა, თუმცა შაბათკვირა ნებისმიერ სეზონზე დატვირთულია. ზაფხულის პერიოდშიც მუშაობთ და ამ შემთხვევაშიც პრაქტიკულად ესეთი განსაკუთრებული კლება არ გვაქვს. წლის ჩრდილში ავიღოთ ყოველთვიურად 10% იზრდება რაოდენობა მომხარებლების და ეს დინამიკა ჯერჯერობით დარჩუნდება ზრდად. ახლა დავიწყეთ ღამის სრიალები, მთელი ღამის განმავლობაში გვაქვს სრიალი დილის 5 საათამდე და ამაზეც მოთხოვნა ყოველთვიურად იზრდება. ყინულის მოვლა და შენახვა პატარა თანხებთან დაკავშირებული ნამდვილად არ არის. ამიტომ მომხმარებელთა მზარდი რიცხვი ბიზნესისთვის არსებითად მნიშვნელოვანია. უნდა ითქვას ისიც, რომ მიუხედავად სიგურაობის პოპულარობის ზრდისა, ბაზარზე კონკურენცია მაინც დაბალია. ყოველთვიური ხარჯი საკმაოდ მაღალია და ჯამში ალბათ 50-დან 60,000 ლარამდე შენახვის ხარჯს გულისხმობ. თუმცა რა თქმა უნდა, ის ინტერესი და ის მოთხოვნა, რაც დღეს ბაზარზეა, როგორც ბიზნესი მუშაობს, მოგების მარჟა დაახლოებით 25-დან 40%-მდე გვიჭირავს. ამ ბიზნესში ალბათ მომდენო 10 წელი კონკურენციას რთულია იგრძნო, ვინაიდან არ არსებობს ყინულის მოედნები საკმარისი. ალბათ თუ ამ ტემპებით წავიდა მშენებლობა ყინულის მოედნების და ბაზარი ნელ-ნელა დაგვაყოფილი და ის მოთხოვნა, ველოდებით, რომ რაღაც გარკვეულ კონკურენციაზე ვილაპარაკოთ. გარდა მოყვარულებისა, ყინულის მოედანს აქტიურად იყენებენ ყინულის ჰოკეისა და ფიგურული ციგურაობის ეროვნული ფედერაციები. აქტიურად ამზადებენ ახალი თაობის სპორტსმენებს. გამოდის, მასშტაბურ ყინულის მოედანს სპორტის განვითარებაშიც საკუთარი წვლილი შეაქვს. ბიზნეს პარტნიორი ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 12 საათსა და 30 წუთზე. დროებით.